მე არ ვარ ის კაცი, რომელიც ამბობს, რომ ყველაზე მაგრები ქართველები ვართ, ყველაზე ლამაზი საქართველო, მაგრამ ნამდვილად სრული პასუხისმგებლობით შემიძლია გითხრათ, რომ ყველაზე ძალიან დედაშვილს უყვარს ერთმანეთი საქართველოში. ყველაზე მაგარი დედები ქართველები არიან. ამიტომ სანამ დედა გყავს ადამიანს, მანამდე ძალიან ბედნიერი ხარ და ახალგაზრდა ხარ და ყველაფრის ძალა გაქვს და გგონია რომ მთებს გადადგავ, იმიტომ რომ დედა გყავს გვერდით. ამიტომ ყველას გეუბნებით, რომ დედებს ძალიან მოუფრთხილდით და მე დედაჩემს ულოცავ სამარს და ძალიან მიყვარხარ და ძალიან დიდხანს უნდა იყო. ჩემთვის რაღაცა განსაკუთრებული ფენომენია ხათუნა და მგონია რომ ალბათ ყველასთვის ესე არის დედა და ძალიან ბედნიერი ვარ რომ ესეთი დედა მყავს. მასთან ურთიერთობა უფრო მე და ხათუნას ურთიერთობა უფრო დების ურთიერთობა ვიდრე დედაშვილის, მაგრამ ეს არის ადამიანი, რომელიც ყოველთვის ჩემ გვერდში დგას, რაც არ უნდა დამჭირდეს და მინდა რომ დიდხანს იყოს ბედნიერი, ჯანმრთელი და ძალიან ძალიან გახარებული. დედა გილოცავ დედის დღეს. ძალიან მიყვარხარ. მინდა რომ ძალიან ბედნიერი იყო და მართლა ძალიან დიდი ბედნიერებაა შენთან ურთიერთობა და შენთან გატარებული ყოველი დღე და მე ბედნიერი ვარ, რომ შენი შვილი მქვია და მე ამაყები ძალიან და ძალიან მიყვარხარ. ყველა მანდილოსანს მინდა მიულოცო დედის დღე, განურჩევლად იმისა, დედიკო არის თუ არ არის. და მინდა უსურვო პირველ რიგში მათი შვილების ბედნიერება, მინდა უსურვო რომ იყვნენ ბედნიერები, ლამაზები და ჩვენი მამაკაცების გულის გამხარებლები. ჩემთვის დედა არის დედაჩემი, იმიტომ რომ არის ნამდვილი დედა. ძალიან ლამაზი, აი ლამაზი, ლამაზი, ცისფერი თვალებით, თეთრი კანით, წაბლისფერი თმით, სულ ბუნებრივი, აი თმასაც არ იღებავს, ყველანაირი აი კოსმეტიკის და იმის გარეშე, კეთილი, განათლებული, დიდბუნებოვანი, აი რაც მაინტერესებს, ყველაფერი შემიძლია ვკითხო და ყოველთვის ყველაფერი იცის. მინდა პირველ რიგში დედაჩემს მიულოცო დედის დღე და სრულიად საქართველოს დედებს და კიდევ ერთხელ ვთქვა, რომ ეს დედა იყო მარტო არ ნიშნავს, რომ გააჩინო, ხო? ტვინითაც დედა უნდა იყო და არსითაც და ყველაფრით, ასე რომ გილოცავთ ყველა, ვინც დედა ხართ, მომავალ დედასაც და გაგეზარდოთ სამაგალითო შვილები. მე მინდა ჩემს მეუღლეს მიულოცო ეთუნას და ექსკლუზიური ინფორმაცია თქვენთვის. ის ხდება დედა ძალიან მალე, სულ რამოდენიმე კვირაში და ყველაზე ბედნიერი დედა ამ შემთხვევაში, რომელიც ელოდება ახალ სიცოცხლეს და მისი თამადობით ყველა დედას, უსაყვარლეს დედას მიულოცავ. ყველა დედას მინდა მიულოცო დღევანდელი დღე, სიკეთე, სიმშვიდე და შვილების ბედნიერებით ყოფილიყვნენ მუდამ გახარებულნი. დედები განსაკუთრებულად ელოდებიან ხოლმე შვილებისგან მილოცვას და არა მარტო შვილებისგან. მე დედაჩემს ულოცავ პირველ რიგში. ბედნიერებას უსურვებ და მინდა რომ მიამაყოს თავისი შვილებით, ჩემით პირველ რიგში. მინდა უსურვო ახალ ბედა დედებს, რომ კარგი შვილები გაეზარდათ და რა ვიცი, ყოველი დღე ყოფილიყოს ესეთი დედის დღე, შვილისგან პატივისცემა და სიყვარული ეგრეთნად ყოველთვის.